შენ აბანოს ფული გაქვს? არა, რა დედაბაცით მინდა ვიყიდო და მერე? დედაბასო. ზედა პარსი, ბაზარი არ არის, ახლა ვერ მოგცემ. ორი ლარს მოგცემ ის. აბანოს ფული ხო გაქვს? ხო. ტრუსიკიც იქიდან დაითრევ. აჰა შენ მაიკა და აჰა შენ შარვალი. ეს მაიცა პარკში ჩადევი მერე ყველაფერი. ხო. ჩადევ ეს პარკში. ხო. წამო ახლა შარვალი და ეს და ტრუსიკი და ნასკი დავითრიოთ. რომელი გინდა ტრუსიკი? ესა ეს პატარა აი მოდი. ნასკია. ეს არა ეს პატარაა ხო? არა, კაი, შენი ზომა. მართლა შენი ზომა. აა, წეი. აიღე ეს ნასკი. ტუტიკი? მე ტუტიკია ეგ ეს უკანაა ტუტიკი. აბა რომელი? რომელიც კაია იმას მოხდე. შენ. ეს არა, ეს ეს არა. ე დამიმატე ეს ორი ლარი რა დედა. დავმატე დედას გაფცე ორი ლარი. არა. ხუთი მიეცი მაშინ. დედას გაფცე მიეცი ხუთი. რა ეგო რა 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 ეგო. გეყოპა? არა, ეს მაგას ხუთი იმას უნდა რა ქვია, აბანოს ფული უნდა. კაი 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 ხა და დამჭირ აბანოსი რა. მე? რა ეგო რა არ ეჭინო საჯუგოდი. რა ეგო მიდი რა. დედაბაცით მიყიდე რა. ზედა პარსი? ა ორი ლარი და კიდე ეს. რა გენახვალე დიდად. მე ჯგუფში. წავედი რა. მიდი დამიმატე რა ესეც ორი ლარი რა. დავმატე შენ ცატლა ხო ერთი ორი ლარი რა ჭირს ა? არ შეიძლება. მიდი. ა გენახვალე დიდად. აი აი კაცი. დავედი აბა. მიდი ახლა დაიპარსე, დაიბანე. თმებიცაც ჩაიცვი სუფთა და ჩემთან გელოდები ისევ. მოხვალ აქ და კიდე რაღაცეები უნდა გაჩქონ. ე წოფლი მაჩუქე რა. მიდი ჩაიცვი ჯერ, მოდი და მოდი. ორი ლარი კიდე მაჩუქოს ვინ აქამა რა.